ჩვენ ვიმყოფებით ფოთში. დემოკრატია პირველ რიგში ნიშნავს მართლობას, ხალხის მართლობას. დემოს ხალხია, ხოლოკრატია მართლობა. ფოთი გამორჩეული იყო, ეს ნიკო ნიკოლაძის მიერ დაარსებული ქალაქია, თუმცა ფოთს აქვს პრეტენზია იმის, რომ არის კანონმემკვიდრე უძველესი ფაზისის იმ რიტორიკული აკადემიის, რომელიც ასე მსოფლიოში განთქმულია. მაგრამ მინდა ისევ ნიკოლაძის პერიოდს მოუბრუნდე, ფოთის დაარსების ეპოქას, რომ სწორედ ბატონმა ნიკო ნიკოლაძემ, სულმნათმა ნიკო ნიკოლაძემ შემოიღო ისეთი დემოკრატიული ელემენტები, როგორიცაა ადგილობრივი თვითმმართველობა, გააძლიერა ეს ელემენტი და ფოთის მმართველობა შედგებოდა სხვადასხვა ადამიანებისაგან. არ იყო ერთპიროვნული მმართველი, არ გახლდათ ბატონი ნიკო ნიკოლაძე. ერთი საინტერესო პასაჟი ნიკო ნიკოლაძესთან მიმართებაში, ხშირად უწევდა მას პეტერბურგში წასვლა, იმიტომ რომ ფოთის სპორტისათვის ეძებდა თანხებს და მან მისწერა ადგილობრივ თვითმმართველობას იმ დროინდელ საკრებულოს, რომ ვთხოვთ მაპატიოთ და ამომიღოთ სიიდან იქიდან გამომდინარე, რომ მე ხშირად ვარ პეტერბურგში, უცხოეთში და ვერ მოვდივარ ფოთშიო. აი ასეთი დემოკრატი, ასეთი მიდგომების ადამიანები გვყავდა ადრე. დემოკრატიაზე ძალიან ბევრი შეიძლება ისაუბრო, თუნდაც იქიდან, რომ დემოკრატია მოდის თვითონ უძველესი საბერძნეთიდან, ანტიკური საბერძნეთიდან, არის ათენში, არის აგორა ასეთი ადგილი, არის ფორუმი რომში და ორივე ადგილას, როცა ამას პირადად ვნახე ეს ადგილები, სწორედ მომინდა, რომ ადამიანებს ჰქონდეთ ისეთი დემოკრატიული ურთიერთობები, როგორიც იყო ამ ძველ ანტიკურ პერიოდში. იმედია, დღეს არის საშუალოდ ნორმალურად არის დემოკრატია, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს იხვეწება და ყოველ წუთს მოგვინდება უფრო მეტი, უფრო მაღალი ხარისხი იყოს დემოკრატიის და ხალხის ჩართულობის ნებისმიერი პრობლემის გამოწვევის გადაწყვეტაში.